Facebook Messenger-ის ინტეგრაცია ძალიან მოთხოვნადი არის, მაგრამ მე მინდა დავაკვირდეთ ორ საკითხზე, რომელიც აუცილებლად უნდა გაითვალისწინოთ. გამარჯობა, მე ვარ გიორგი კორძახი, ახსაუბრობთ ბიზნეს პროცესებს და პროგრამული უზრუნველყოფების შესახებ. პირველად საკითხი არის იდენტიფიცირების პრობლემა, იმიტომ რომ CRM-ში, როდესაც ანкета ახადამიანს აქვს მისმა იდენტიფიცირებადი ნიშნობა, იქნება ეს პირადი ნომერი, მეილი თუ მობილური. ხოლო როდესაც მესენჯერში იწერება, შეიძლება უბრალოდ სახელი გვარი ემთხოვდეს CRM-ის მონაცემთან, მაგრამ საერთოდი ადამიანი არ იყოს. ამიტომ CRM-ი ვერ ედავს, რომ ეს სახელი გვარეთ ამას დააკავშიროს, არ იქნება სწორი, შეიძლება არასწორად ანკეტას ვაკავშირებთ. შეიძლება უბრალოდ ერთი იგივე სახელი გვარი აქვთ. ამიტომ ოპერატორს უკვე უსავსო რო კითხოს იმ ადამიანს რა არის შენი მობილური თუ რა ასე ასე შემდეგ მაიდენტიფიცირებადი ნახოს რომ ნამდვილად ის არის რაც მოიწერა და რაც ანკეტაში წერია და მე მეამაკროს. ეს მეამაკრება უკვე სწორი ხდება. მაგრამ ნუ შუაში ხო ხდებეც რა თავის ტკივილი არის. სადაც ავტომატურად ისე ახდება როგორც წარმოგვიდგენენ. წარმო წარმოუდგენია ბერს. მეორე საკითხი არის ის რომ ანკეტა როდესაც შეიკრება მისი ეფექტურობა იმდენად კარგი არ არის როგორც შეიძლება წარმოვიდგინოთ, იმიტომ რომ ზირსად მიმოწერ ადამიანთან აქვს სოციალური მედიის მენეჯერებს და იმად ურჩენიათ, რომ Facebook-ის ხალეს იმუშაონ, იმიტომ რომ რაღაცა დაკავშირებული პლატფორმა რო არის, იქ ინტერფეისი და მოქნილობა იმდენად კარგი არ არის. ისევე ურჩენენ და დარჩენენ. ხოლო გაყიდვების მენეჯერს რაც შეიძლება, ისედაც უMETესობა, მხოლოდ კრიტიკულად აუცილებელი რაცა იმასაკეთებს და შიგნით მესენჯერში ჩვენი დაკويرებით ძალიან ცოტა ჩამოდის და ნახულობს რომ ნეტა რა მიმოწერა ხონდა გვერთან. შეიძლება რაღაც სპეცი კონსტრუქტებში ეს კრიტიკულად მნიშვნელოვანი იყოს, მაგრამ უმეტეს შემთხვევაში ამას ისეთი ეფექტი არ აქვს, როგორც წარმოგვიდგენია. ვიდეოს აღწერა შეიძლება დამხმარეობლები, კონსულტანტისთვის დაუკავშირდით.